მოკლეს თუ თავი მოიკლა ახლა ამ კითხვას პასუხი ექსპერტიზამ უნდა გასცეს 23 წლის თამარ ბაჩალიაშვილის ექსპერტიზა გუშინ სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში ჩაუტარდა ოჯახის მოთხოვნით პროცესში ჩაერთნენ დამოუკიდებელი ექსპერტებიც მათ დღეს პირველად ის სასამართლოს სამედიცინო ექსპერტიზის წინასწარი დასკვნაც გამოაქვეყნეს საიდანაც ირკვევა რომ გარდაცვლილს ხილული ტრავმული დაზიანებები არ აღენიშნება ასევე არ არის გამოვლენილი ძვლების ტრავმული დაზიანება სიკვდილის ხანგრძლივობა ლიმობაკი 3-დან 5 დღემდეა. ხილული ტრავმული დაზიანებები არ აღინიშნებოდა. მეორე, რენტგენოსკოპიული და შინაგანი გამოკვლევით ძვლების ტრავმული დაზიანება არ გამოვლენილა. მესამე, ცეცხლსასროლი და სხვა სახის ჭრილობები არ იქნა ნანახი. მეოთხე, გამოვლინდა შორსწასული მოგვიანებითი გვამური მოვლენები. მეხუთე, სხეულის ზედაპირული დაზიანებები სისხლნაჟღენთები და ტრავმული დაზიანების სხვა შედეგების აღმოჩენა შეუძლებელი იყო კვეტრად გამოხატული და შორსწასული გვიანი გვამური მოვლენების გამო. მეექვსე, წინასწარი მონაცემებით სიკვდილის ხანდაზმულობა 3-5 დღე. სიკვდილის უშუალო მიზეზის დასადგენად აუცილებელია ჰისტოლოგიური და ტოქსიკოლოგიური კვლევის შედეგები. რეკომენდირებულია კომპლექსურ კომისიური ექსპერტიზა სისხლის სამართლის საქმის მასალების შესწავლით. ეს გახლავთ ჩვენი წინასწარი დასკვნის შედეგები. ეს დასკვნა გაეცნო ოჯახს, როგორც გითხარით, და მივიღეთ ინფორმირებული თანხმობა ამის გასაჯაროებასთან დაკავშირებით. მიუხედავად იმისა, რომ გარდაცვლილს გარეგანი დაზიანებები არ აღინიშნება, მიხეილ რამიშვილი არ გამორიცხავს, რომ თამარ ბაჩალიაშვილი შესაძლოა მოკლეს. ოჯახის ადვოკატს გამოძიებასთან არაერთი კითხვა აქვს. თული ექნება, რომ მაგი დადასტურდეს დაზიანებები ექნება. აი მგოგოს მიმართ თუ ვინმეს რამე შემხებლობა ქონდა და მან აი ეს ყველაფერი ისიც რა არის ვიტყვი რომ შეიძლება ადამიანი თვითკულობამდე მიიყვანო ეს ერთი მეორე შეიძლება თვითონ თვითკულობა მოხდეს და ამდოს ყველაფერი ისე შეფუთო რომ კულობას კონდეს ათქვი ესეც გამოჩნდება გამოძიების პერიოდში გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი თამარ ბაჩალიაშვილის ხედარი ექსპერტიზის ბიუროდან სახლში გადაასვენეს. ფუნიჭალაში 23 წლის გოგოს საცხოვრებელ სახლში ოჯახის წევრების გარდა გარდაცვლილი სახლობლები და მეგობრები იმყოფებიან. გარდაცვლილს ეზოში შეკრებილი მეზობლები სანთლებით ხელში დახვდნენ. ყველა მათგანი აცხადებს, რომ გავრცელებული ვერსიის თითქოს ბაჩალიაშვილმა თავი მოიკლა არ შეერათ და დარწმუნებულნი არიან, რომ ახალგაზრდა გოგო თეთრი წყაროში მოთხუებით ჩაიყვანეს და შემდეგ მოკლეს. ოჯახიც და ახლობლებიც ვარაუდობენ, რომ მომხდარი გარდაცვლილის სამსახურს უკავშირდება. ოჯახიც გამორიცხავს და ჩვენ ყველა ახლობლებიც და მეზობლებიც გამორიცხავთ. ეს არ არის თვითკვლელობა. თვითკვლელობა რომ ყოფილიყო, არ არის საჭირო ეხა სადმე წახვიდე და თავი მოიკლა. აფექტის მდგომარეობაში ოცახარ, ეხა აქაც შეგიძლია თავი მოიკლა სახში თუნდაც და რა ვიცი, ამ წყარში გადახტე. გამორიცხულია, რომ მას თავი მოიკლა. ისია სახლიდან გასული, აი როგორც ჩვეულებრივი დღე, როგორც სამსახურში მიდის ხოლმე, ეგრე მიწავიდა. არანაირი თვითკვლელობა არ იქნებოდა, იმიტომ რომ თამუნა იყო ძალიან კარგი გოგონა, აი მოწესრიგებული მიზანდასახული და ან ნამდვილად არ მოიკლავდა თავს, იმიტომ რომ მაგას ჰქონდა სამსახური ჩვეულებრივად ყველაფერი და რატომ უნდა მოიკლა? არ ჰქონდა მაგის საბაბი ნამდვილად. იმდენად უცბადაა სახლიდან გასული, რომ ვფიქრობთ, რომ ანუ გატყუებულია სახლიდან. შეიძლება იყოს მაგ სამსახურიდან, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ორი დღის წინ წამოვიდა თამუნა სამსახურიდან და ფაქტია ბავშვი გაქრა მის მერე. ვერ ეძებდნენ როგორც საჭირო იყო და იმიტომ როგორც ის გიორგი შაქარაშვილი ვერ იპოვნეს დროულად, ისე ეს ვერ იპოვნეს დროულად. დროულად რო ეპონა ჩვენ უნდა გავსულიყავით იმ ღამესვე ჩვენ აი აქ ჩვენი უბანი როგორც ფეხზე ავდექით იმ ღამესვე და აი იმ ღამესვე უნდა გავსულიყავით ქუჩაში და აი მერე შეიძლება ეპოვნათ თამარ ბაჩალიაშვილი 5 დღიანი გაუჩინარების შემდეგ გარდაცვლილი თეთრი წყაროს ტყეში საკუთარ მანქანაში იპოვეს. ახალგაზრდა გოგონა შედარი მწყემსმა მანქანის უკანა სავარძელზე მწოლიარე მდგომარეობაში აღმოაჩინა. გარდაცვლილი თამარ ბაჩალიაშვილის საქმეზე შინაგან საქმე და სამინისტრომ გამოძიება 153 მუხლით დაიწყო, რაც თავისუფლების უკანონო აღკვეთას გულისხმობს. შეიცვლება თუ არა საქმის კვალიფიკაცია, ეს შესაძლოა ექსპერტიზის პასუხის შემდეგ გახდეს ცნობილი.